მას, მოკლედ, ეს არის ჩემი YouTube არხი. ნუ პირველად შევქმენი და ეს არის ჩემი პირველი ვიდეო. ეს არის ჩემი პირველი ვიდეო და ჩემი პირველი არხი. TikTok-ში ძალიან ბევრი არხი მაქვს შექმნილი. ერთადერთი ეხლა ეგ არხი მაქვს ბარბარე ბუხნიკაშვილი მეწერია ინგლისურად, ვისაც გსურთ გადადით და ვისაც გაქვთ TikTok-ი და იქაც დამაფოლოვეთ და აქაც. ნუ პირველი ის ვიდეოა, ნუ არ მქონია YouTube-ში არხი, ეს არის პირველი ჩემი არხი და ანბოქსინგებს და რაღაცებს შემოგთავაზებთ, ნუ ვლოგებსაც. მაქვს, ნუ რა თქმა უნდა, ლამაზი ფილტრი და ჩემ ჩაცმულობის სტილს არ ვიმჩნევთ, ნუ რადგანაც პირველი ვიდეოა და იმედი მაქვს, რომ ნახვები ექნება. იმასაც დავაყენებ, რა ქვია, პროფილს, რა თქმა უნდა და ვიდეოსაც არ ვტირთავ და თუ მომინდა სახელსაც გადავირქმევ. ნუ და იმედი მაქვს გამომიწერთ ყველას და ნუ ავალთ 100 ფოლოვერზე, ნუ ეგრე რო ვთქვათ. ან ჯერ ახალი დამწყები ვარ, ვერა ვართ, ვიცი. ამიტომაც ეხლა დღეს მინდა რომ შემოგთავაზოთ ანბოქსინგი. ნუ გუშინ ვიყიდე რაღაცეები და მაგას განახებთ. პირველი არის ესეთი სამაჯური, ეკლესიური სამაჯური, ჯვარი არის რა. და ძალიან ლამაზია და სუფთა ქვებითაა აწყობილი. ესეთია, ცოტა დიდი მომივიდა, მაგრამ არა უშავს. ესეთი. ნუ ფასები არ მახსოვს. შემდეგი არის ესეთი ტყლარტი, რომელიც ვიყიდე, დიდად არ მიყვარს ტყლარტი, მაგრამ რავი, ვიყიდე და გუშინ ვიყიდე და გავხსენე უკვე, იმიტომ რომ ვერ ვითმენ, მეთქი რავი, ვიდეოს რო გადავიღებ, თქო, რავი, იქ გავხსნი თქო. და თან ცოტა იმიტომ აკლია, რომ ნუ ჩემ მეგობარს მივეცი, იმიტომ რომ მასაც ძალიან მოწონდა ტყლარტები და ძალიან უყვარს. ამიტომაც ეს ესეთი ტყლარტია და ამაში მე მგონი 4 ლარი მივეცი თუ არ ვცდები. მე მგონი 4 ლარი. მოკლედ, ეხლა გავგირდები ისეთი ლამაზი ჩანთა, აი ამას უყურეთ. ძალიან ლამაზია. ნუ ეს ვიყიდე ოღონდ გამოვიწერე და გუშინ წინ ჩამოვიდა თუ არ ვცდები, თუ გუშინ არ ვიცი, თუ გუშინ ჩამოვიდა, ზუსტად არ ვიცი. აი ესეთია. და ძალიან ფუმფულა და ძალიან კაია და აი შიგნით არაფერი არა, ვაფშე გამოყენებულიც არ მაქვს, იმიტომ რომ მე მგონი ხო რა, ანუ გუშინ წინ ჩამოვიდა და გუშინ გამოვიტანეთ ფოსტიდან. და შემდეგ არის ესეთი ულამაზესი ყელსაბამი, ულამაზესია აი ძალიან ლამაზია და ეს ღამე ანათებს და ძალიან ლამაზია ესეთია. ყელსაბამის ფასი ზუსტად აღარ მახსოვს, მე მგონი ხუთი და რაღაცა მივეცი და აი ეს ფოფიტი, რომელიც მომწონს ეს ფოფიტები, მივეცი. ხო და ვისაც მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამომიწერეთ.